გაზეთის ქართლისკვის რედაქტორი და საქართველოს და ცნობილი უფლება დამცველი საბატიძე კაშვილი გახდა კიდევ ერთი ზეწოლის და ძალადობის ასე ვთქვათ ერთი ინციდენტის ობიექტი. საბატიძე კაშვილზე რამდენიმე წლის განმავლობაში ხორციელდებოდა ზეწოლა, იგი არაერთხელ გახდა ზეწოლის და ძალადობის ობიექტი. სამწუხაროდ ეს ფაქტი გასულ პარასკევს სულ რამდენიმე დღის წინ კვლავ განმეორდა. ადამიანის უფლებათა ცენტრი დღეს ამზადებს სპეციალურ მიმართვას საერთაშორისო ორგანიზაციების მისამართით, რადგან მიგვაჩნია, რომ არაერთი შემთხვევა, რომელიც კონკრეტულად უკავშირდება საბა ციციკაშვილის მიმართ ძალადობას, ეს უკვე არ არის შემთხვევითი. ბოლო ფაქტი, რომელიც 22 იანვარს მოხდა, ეხებოდა უბრალოდ ერთ პატარა რამეს, რომ მე მივდიოდი საჯარო ინფორმაციისთვის ჩემს მიერ დატოვებული განცხადების პასუხის წამოსაღებად. ეს პასუხი არის ჩვეულებრივი საჯარო ინფორმაცია. მანამდე ჩვენ მე დაწერილი მქონდა პრემიების შესახებ გუბერნატორზე, რომელმაც ყოველთვის გამოიწერა პრემიები თავის სახელზე. ამის გამო მე ეს არ გამეკეთებინა და არ მომემპოვებინა ეს ინფორმაცია. გადაწყვიტეს, რომ ისევ და ისევ პრობლემები შემქნოდა საჯარო შენობაში შესვლაზე.